განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრმა დუალური სასწავლო პროგრამების კურს დამთავრებულებს სერტიფიკატები გადასცა. დუალური პროფესიული განათლების სასწავლო პროგრამის ფარგლებში შიდა ქართლში მცხოვრები იძულებით გადაადგილებული და კონფლიქტის შედეგად აზარალებული ახალგაზრდებისთვის მცხოვლის მზარეულისა და ვიზაჟისტის მოკლევადიანი მომზადება გადამზადების პროფესიული პროგრამები განხორციელდა. შიდა ქართლის მასშტაბით მონაწილეობა ჯამში 29-მა ბენეფიციარმა მიიღო. სასწავლო პროგრამები მოიცავდა როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ სწავლებას. კურს დამთავრებულები სამთვიან ანაზღაურებად სტაჟირებას პარტნიორ კომპანიებში გაივლიან. გავდივარ სამთვიან პროგრამას ფუდალიანსის საწარმოში, რომელშიც ვის მეშვეობითაც მოვხდი, არის განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრის მიერ. ძალიან მადლობელი ვარ, რომ ჩვენ თანამშრომლობა მოხდა. იმედია მომავალში დასაქმებული ვიქნები. გავიარე ვიზაჟის კურსი. ამჟამად ჩვენ გავიარეთ როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული სასწავლო კურსი. გავიარეთ ბიუტი არტში, სილამაზის და ესთეტიკის ცენტრში, სწავლება პრაქტიკის სახით. ახლა ამჟამად დასაქმებულები ვართ სალონ მონროში და სალონი მონროს ხელშეწყობით ჩვენ გავდივართ სამთვიან სტაჟირებას. დღევანდელი ღონისძიება გაიმართა პროექტის ევროკავშირი ახალგაზრდებისთვის ფარგლებში, რომელსაც საქართველოში ახორციელებს ჩვენი ორგანიზაცია ტოლუთა დანიის საბჭო განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრთან ერთად ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ერთ-ერთი მიმართულება გახლავთ დუალური პროფესიული განათლების და გადამზადების კურსები ახალგაზრდებისთვის, რომელთაც შეუძლიათ ისარგებლოთ იძულებით გადაადგილებულ პირებმა და კონფლიქტის შედეგად დაზარალებულმა მოსახლეობამ საქართველოს ორ რეგიონში, შიდა ქართლსა და საბეგრელოს რეგიონში. მოხდა სერტიფიკატების გადაცემა 29 ახალგაზრდისთვის, რომლებმაც წარმატებით გაიარეს დუალური პროფესიული განათლების კურსები, თეორიული და პრაქტიკული ნაწილი, და ახლა ჩაერთვებიან აქტიურად ანაზღაურებადი სტაჟირების პროცესში.